ტექნომანიის გან სალამი. არხზე გამომწერების რაოდენობამ გადააჭარბა 13000 ადამიანს, რაც პირადად მე ძალიან მახარებს და მამოტივირებს. ბევრი გამომწერი კომენტარებში Facebook-ის ჯგუფში და პირადშიც მთხოვს, რომ ტექნო დაიწყე ტექნიკის განხილვის გაკეთება, ძალიან საინტერესო და მაგარი იქნება და პირადად მეც ამაზრზე ვარ, ერთი სული მაქვს, როდის დავიწყებ განხილვის გაკეთებას. მაგრამ განხილვის გასაკეთებლად მაქვს ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტი, როცა მე თვითონ ყიდულობ განსახილო ტექნიკას ჩემი ხარჯით და განხილვის შემდეგ ვყიდი, მაგრამ რა თქმა უნდა ტექნიკას იმ ფასად ვეღარ გავყიდე უკან. ფასადა შევიძინე და ამ ნივთის ღირებულების ალბათ დაახლოებით 10% ვიზარალებ, რაც დიდად არ მომწონს, იმიტომ რომ არც ისედაც ბევრად მეტი მიაქვს, ვიდრე მოაქვს. და არსებობს მეორე ვარიანტი. ვიპოვო კომპანია, რომელიც სხვადასხვა ტექნიკას ყიდის და მათთან ვითანამშრომლო. სხვადასხვაშორის ესეთი რამდენიმე ტექნიკის მაღაზია გამოჩნდა, მაგრამ თანამშრომლობაზე ვერ შევთანხმდით და ვერ შევთანხმდით რატომ. ეს კომპანიები ითხოვენ, რომ მე ჩემს ვიდეოში ვთქვა, ამ ტექნიკის მაღაზიაში შეიძინეთ, ეს არის საუკეთესო ადგილი ტექნიკის შესაძენად და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი აზრით საუკეთესო ადგილი ტექნიკის შესაძენად არ არსებობს. ყველა მაღაზიას აქვს რაღაც ხარვეზი. ზოგან მაგალითად რაღაც მიზეზების გამო ვერ გირჩევ Samsung-ის ყიდვას, ზოგან Xiaomi-ის ყიდვას ვერ გირჩევ. ზოგან უბრალოდ ფასებია მაღალი, ზოგ მაღაზია სერვისი არ უვარგა და ასე შემდეგ. მე კი იმ მაღაზიაში ტექნიკის ყიდვას ვერ გირჩევ, რომელიც იდეალური არ არის და რომელთან და რომელშიც ტექნიკის შეძენისა შეიძლება რაღაც ხარვეზი შეგექნას. მაგრამ მაშინ როგორ მინდა მე ტექნიკის მაღაზიებთან თანამშრომლობა რას თავაზობ მათ? ყველაფერი არის ძალიან მარტივი. მე მინდა რომ რომელიმე ტექნიკის მაღაზია მომაწოდოს ის ტექნიკა განსახილველად, რა თქმა უნდა სრულიად უფასოდ, რომელიც მე მინდა რომ განვიხილო. რა თქმა უნდა ამ ნივთს შემდეგ უკან დავუბრუნებ. ამ ვიდეოში მე ვიტყვი რომ ესა და ეს ნივთი ამა და ამ მაღაზია მომაწოდოს სრულიად უფასოდ მეუკერძოებელი განხილვისთვის. და ჩემი აზრით ძალიან კარგი შეთავაზებაა, როცა ფაქტიურად უფასო დღებულობ რეკლამას ერთადერთ ტექნოლოგიურ YouTube ქართულ არხზე და აქვე გეტყვი იმასაც, რომ გიორგი დანელიას პირადად მე ტექნოლოგიურად არ ვთვლი და თუ სხვა ტექნოლოგიური YouTube არხი იცით, აუცილებლად ჩამიგდეთ კომენტარებში, იმიტომ რომ პირადად მე ვეძებ და ვერ ვნახე. რა შეეხება ამ მაღაზიებს, ყველაზე დიდი სიამოვნებით ალბათ ვითანამშრომლობდი ალტასთან და ელიტ ელექტრონიკსთან, იმიტომ რომ ამ მაღაზიებს აქვთ ტექნიკის ყველაზე დიდი არჩევანი, მაგრამ ზუმერი რო ზუმერია, არც თქვენთან მაქვს პრობლემა, თუ რა თქმა უნდა მომიხდით ბოდის, აუცილებელი არ არის ეს საჯაროდ მოხდეს, იყოს პირადშიც იმ უსიამოვნებების გამო, რაც მომაყენეთ. მოკლედ, იმედია, ვინმე ესეთი საღადმოაზროვნე კომპანია გამოჩნდება, არ გამოჩნდება და ჯანდაბაშის წასვლან არანაირი პრობლემა არ არის, ისევ პირველ ვარიანტს მივაწვევი და ჩემს გამომწერებს არ დაკტოვებ განხილვების გარეშე. ასევე მინდა გითხრა ისიც, რომ ჩემი რაღაც გამოთვლებით, ალბათ ერთ თვეში დაახლოებით არხზე გამომწერების რაოდენობა უნდა გაიზარდოს 20000-მდე და რა თქმა უნდა შესაბამისი ნახვების რაოდენობით, და როცა ეს მნიშვნელოვანი თარიღი მოხდება არხზე, ამასთან დაკავშირებით მინდა ერთი ლაივსტრიმი გავაკეთო, სადაც თქვენ კითხვებს გავცემ პასუხებს და რაიმე წამახალისებელი გათამაშებაც ამ თარიღთან დაკავშირებით. შემდეგი ვიდეო არხზე დაიდება ხოლ საღამოს, მოკლედ აბაჰე და აბაჰო.